უყურებენ მეგობრები, იბერებიან, მაგრამ ამან არ დაბღოს თქვენი გულები. მოდით ავარჯიშეთ თქვენ მუსკულები. ძაღლი ფენზე რომ გიფენს, გოგოები ნალდება. ამანი რომ მოგიჭერს, კარატისტი მერდება. ფასობრივი ფსიქოზის გარანტიას იძლევა. საჩვენ მოგვინდება იწყება. იწყება, იწყება. უკვე პირველი აღარ წერხავს რა მაგის გაღვიძება. ბიჭო, მე რა მიტყდება, იცი? როგორ არ უტყდება კაც ამდენი ხანი ძირი რა. შო, აღვიძებ. აზადია! მოიცა, შოზო, ეგრე არა, სოფლურად. ყიყლიყო! დამანჭული. რაზაგა. რათაგან, წახსრუგა. რა, რას მეკაიფები რა მდილაუთები? ცნობისათვის დღის პირველი საათია ზვიად. კი, არის უკვე. ოკაი, ხო, რატო გამაღვიძეთ, ჰა? ამას უკვე. ზვიად. პირადად მე გაგაღვიძე, იმიტომ რომ შეგახსენო, მე ვმუშაობ ბანკში და მომაქვს ფული სახლში. რა, სულ ეგ არის? არა, სულ ეგ არ არის. კიდევ ის, რომ მე როგორც იქნა დამამტკიცეს ახალ როლზე სპექტაკლში ფოცხვერია ბიჭი 8. და მართალია 2.87 თეთრს კვირაში, მაგრამ მაინც რაღაც გარკვეული თანხით უზრუნველყოფ. აბა მე კიდე აი როგორც იქნა გამომაგდეს კონსერვატორიიდან და ეხლა მაინც ვიშოვებ ფულს. აი შენ რას აკეთებ ოჯახისთვის? ისი გაგვაგებინა. მოიცა რა, სოფლიდან რაღაცებს მიგზავნიან ისა, არაფერი არ არის, ჰა? ო, დიდად მადლობელი ვარ შენი მშობლების, ზვიო, მაგრამ აქ მე მგონი შენზეა ლაპარაკი, ხო? უბრალოდ შენ სიზარმაცეზე. ბიჭო, დაუკვირდი, 67 წლის კაცი შვილი ხარ. და ესეთი ზარმაცი გა? არ აქვს ჩვენი. ნო! რა არის ზვიო? აუ, ქნა, აბა მე არაფერი არ მეხერხება ეხლა რა. სიზურების ნახვაში კიდე ფულს არავინ არ დამიხდის. კაი, სტოპ. არ გინდა ეს დეპრესიაში მიჩავარდები, ნერვიულობ. ჩვენ უკვე მოფიქრებული გვაქვს რითი უნდა დაკავდე. მართლა? რითი ბიჭო? ზვიო, გახსოვს შენ რო ყვებოდი რომ სოფელშიო ვიღაც გოგო იხჩობოდაო და ხელოვნური სუნთქვა გაუკეთებო. ო, ხო, როგორ არ მახსოვს, მაგრამ ეხლა მთლად მასე არ იყო ბიჭო, არ იხჩობოდა ის გოგო. რა მნიშვნელობა აქვს? ხელოვნური სუნთქვა ხო გაუკეთე? ხო გაუკეთე. ეგეც სრულიად საკმარისია. რისთვის არის საკმარისი? იმისთვის რომ გახდე ექიმი და შენი ხელობით ფული აკეთო. რა ექიმი თქვენ სულელები ხო არ აღარ რა ვიცი მე ხალხს როგორ უნდა უმკურნალო. ზვიო, ვისაც არ მოუხდება შენი გამოწერილი წამალი, იმას ფულს არ გამოართვებ. ვისაც მოუხდება, გამოვართვებ. ხო, როგორ დავიჯერო ეხლა 100-დან ერთს მაინც ვერ გაარყავ. ეგეც საქმეა, ფარა. ახლა უნდა გავარეკლამო შენი საქმიანობა ზვიო. მას მეტი საშუალებები, რა თქმა უნდა, რეკლამა. მოიცა ბიჭო, რა რეკლამა, რა თუნდა რეკლამა ბიჭო, ჩვენ იმეზობელი თუ არის, ნაირაი. არის რა ჭორიკანა არის ეგა, უთხრათ იმასა და გააფაზრებს ეგრევე. რა ესეთი ზვიად ბლიაძე მე მომწონს პირადად. ჯიგარი ხარ ძმაო. კარგია. ინიციატივა სწორია. ოღონდ პირველად აღებულ ფულს ვისთან ხარჯავ? მეუღლესთან. გულიერება. ბრაზოლინი. აა, კაია. თავით კივა? მეკროცინილი. ჩაო, ის ფეხძიმეთ არის? ფეხძიმეთ არის ისა ზაგოდინი. რა ზაგოდინი? ვაი. ა, პერამინი. პერამინი კაია. ისწავლა. რა გინდა ძმაო, ძიო, აჰა. ნაირასა უთხარი ჩემი ექიმობის შესახება, წავა გააბაზრებს. მე ძმაო გერა თეთრი ხალათი ჩავიცვი, პასტა ფურცელი ყველაფერი რიგზია. რამოდენიმე წამალიც? ისწავლე. ისწავლე, ხო, კიდე რამდენი ვიცი? აჰა. ვა. ბიჭო, მე მგონი პაციენტია, ე. დავი, ჩვენ წავიდეთ ოთახში შენ. ჩვენ იქით ოთახში ვიხდებით ზვიო და რამე კონსულტაცია თუ დაგჭირდეს, არ მოგერიდოს, თვითონ შენი ასისტენტები. კოლეგები, მედიკები ვარ. ვითომ ისწავლები. ო, შენ არ ისიყავი, ხო, მედი. მედიკები ვარ. გამარჯობათ, მომბრძანებულ. უკაცრავად, პროფესორი ზვია ტრისტანიჩი აქ ცხოვრობს? რა გითხრა, არა, დამიჯერებ. მიბრძანეთ. გამარჯობათ ექიმო. ო, გამარჯობა, გამარჯობათ. რა გაწუხებს? რა ვიცი, რაღაც ვერ ვარ კარგად. ო, ძალიან კარგი. რა? არა ისა, ძალიან კარგი რომ მოხვედით მეთქი ჩვენთან რა, ეხლა 1 საათი რო დაგეგვიანა, შეიძლება ვერ გვეშველა და ეხლა გიშველით. ხო, კარგი, გადავიდეთ საქმეზე მაშინ. ისა, დალე რამესა? არ ვსვამ ექიმო. არა ბიჭო იმაზე, წამალზე გეუნები, რამე წამალს ხო არ დალენ. აა, თქვენ როგორც იტყვით ექიმო. აა, მე როგორც ვიტყვი? ხო, არა ეხლა მე დაძალება არ მიყვარს ეხლა ზოგ-ზოგი ერთებმა რო იციან რა. ხო ხდები რა, მაგაშია საქმე. კარგი, მაშინ ისა. მაშინ ანალიზები უნდა აგიღო ეხლა. უნდა აგიღო ანალიზები და ისა მე ძმას დავუძახებ ისა. ალეკო! ალეკო! გისმენთ, ზვიადი პროფესორო? აა, მოდი ალეკო. ანალიზები აუღე. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ყავას ინებებთ? შაქრით თუ უშაქროთ? მე ყავას არ ვსვამ საერთოდ. მოგიწევთ. ანალიზებისთვის არის. აა, მაშინ შაქრით. შაქრით, კი ბატონო. არა ისა, ახალი მეთოდი გვაქვს ანალიზების აღებისა და მაგიტომა. გადაჰკარით, ნუ ნერვიულობ, ცივია პირს არ დაგწვავთ. გადაჰკარით. აუ. კარგია, იცით. აჰა, ყავა დალია. ოჰოჰოჰო. ნუ ნერვიულობ, მომავალი გააქვს. მამო. გზას ხედავ. მაგრამ არაფერი საშიში არ არის, სარეანიმაციოსკენ არ მიყავს. ამ გზას. ო. გული გამიხსები რა ჯიგარო. გული წესრიგშია. წესრიგშია. კარდიოგრამა კარგია. კარდიოგრამა კარგია. კარგია. ნორმალური. ხო, კარდიოგრამა. ო, მოიცა. ნახე რაღაც ავამყოფობა. რა ნახე? ფულზე იწყება. ხომ არ გეცნობათ? ბოტკინი? ბოტკინი არა. ბუნთრუშა. რა ბუნთრუშა, ქუნთრუშა მართლა პროფესორო შენა. წავიკითხე ბოლომდე წავიკითხე. რა წაიკითხე? ბეჭის გადიდება. ბეჭის გადიდება. დიახ, მარცხენა ბეჭის გადიდება. მარცხენა ბეჭის გადიდება? კი, ნუ ნერვიულობ, აუცილებლად გიშველით. მაგრამ მე რატომღაც ვერ ხვდები, რატომ მუშაობ მე თქვენს მაგივრად ბატონო პროფესორო. ესა, მომისმენთ ესე იგი, წამალს გამოგიწერთ ეხლა ჩვენა. სულ ახლა ხას მივიღეთ აფხაზეთიდან. ყურის ანთლები არის აცუცურალი. აცუცურალი. დიახ, ხო, ძალიან კაი ყურის სანთლებია, ეს კი არ მეგონა. ძალიან კარგი პრეპარატია. ოღონდ ერთი პრობლემაა, ეს ყურის სანთლები ვერ წვეთს ბეჭის ზრდას. ანუ ბეჭი მაინც გეზრდება. მარცხენა ბეჭი გეზრდება. გეტყვი რა უნდა ქნა. უნდა დაელოდო, სანამ გაგეზრდება ეს მარცხენა ბეჭი ბოლომდე და მერე დაიწყო ამ სანთლების ამ პრეპარატის მიღება, გაკეთება. ხო და ეს პრეპარატი გამოიწვევს მერე მარჯვენა ბეჭის ზრდას. და როცა შეამჩნევ რომ ბეჭები ტოლები გექნება, მერე შეწყვიტე ამ პრეპარატის მიღება. გაიგე? თქვენ ხო არ აფრენთ? მოიცა კაცო, რა კიდე იაფად მოგცემთ ეხლა წამალსა, მეტი რა ვქნა. მაიცა რა, წავედი, კარგად იყავით, კაცო. ოი, კიდვეში, მოდი. შენო მისვი. ეგენი არიან მეძვირეები. და შენ თუ რამე გინდა რა. ყველანაირი ორგანოა, შეხედე. გული აქ ამოქნო, ფილტვი აქ ამოქ. იქ ჩინური ბეჭები მაქვს საკაი. კაი, ორი პატარა კომპაქტური ერთნაირები. არც დიდი, არც პატარა, ორივე ერთნაირი. მე მგონი ფსიქიატრიულში მოხვდი, კაცო, ავედი. დიდ ბეჭი. კარგად ბრძანდებოდეთ. თქვენც კარგად ბრძანდებოდეთ ამათ ხელში. ოი, შონძო! ხო. მოდი ეგა. მე? ხო, შენა, დიდ ბეჭი. მოდი, ხო, რაი. სულელი არ არის ხო ეს არის ხო. მოდი ეგა, მოდი. ხო, რა? რა არის ბიჭო, კლიენტებს გვაწერზე მოვა, ხო? ჰა? არა, რა კლიენტებს გაწერ, მიდიოდა და იქნება გავაჩერო მეთქი, მოვაბრუნო და მაგიტო უთხრა კაცო. შემდეგი. ვა, ბიჭო, მოვიდა პაციენტი, მე მგონი და კაი, იმუშავე, ხელს აღარ შეგიშლი. წამო. წამო, აქეთ დავკავშირ. არა, მოდი, არა. მოდი. გამარჯობა. გამარჯობა. რა გაწუხებს პაციენტო? ექიმო, მეძინება. ეძინება? ხო. მე მიბრძანდი და დაიძინე. ხო, მადლობა. ხო. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, კი არა ცილინებს. შემდეგი. მეგრულს რამ შეგაწუხა? გოგო, ამისმენი. ზვიო მართლა პროფესორო. აბა, შენ თავისუფალი. მართლა? სასწაული პირა. გამარჯობა ზვიო. მართლა პროფესორო, ბიჭო. რა გჭირს მითხარი, ალბათ. ბიჭო, რაში არის საქმე იცი? თუ მამას შენ კარგი იქნება. მე მითხარი ძმო. აი, აქანა მტკივა, აქანა იქ, აქანა მტკივა. სად არის? აგერ ამ ადგილას. აქა. აუ, ნელა მტკივა, იქ იმო. ნელა. აქ მტკივა? აქ არა. აბა, არა, ნელა მტკივა იქ იმო არ შეიძლება. ო, მოიცა ძმო, მოიცა, ეს ცოტა სერიოზულია ეს. აბა, მეც მასე ვფიქრობ, მეც. ესე იგი, ხო. აჰა. ჩაისაფენები ჭირდება მაგას. ჩაისაფენი მეტი არა. ეხლა რა შევხედოთ და ისა, რამდენი ჩაგიყარო მითხარი? რამდენი? ჩაი, შაქარი? 4 ჩაყარე, 4. აი, ვიზია. 4 კარგია. აბა, მოიცა ეხლა მოიცა, მოიცა. ნელა, იმე მტკივა, აი იმე მტკივა. არ შეიძლება ბიჭო, შენ თუ უნდა დაიკავო, მიდი აბა. მე თვითონ? ხო, შენ თვითონ დაიკავო. ვაი, როგორ მტკივა. გეჭიროს ეგრე, გეჭიროს. მტკივა, ვაი. გეჭიროს კაცო, გეჭიროს. ვაიმე როგორ მტკივა. ვაიმე მტკივა. ვაიმე დიდი ხანი უნდა მეჭიროს ასე. მოიფრინე ცოტა ხანი კაცო, შევხედოთ ეფექტ, რა ეფექტს მივიღებ. მტკივა. ვაი, როგორ მტკივა. რა გჭირს? ვაიმე შოს. აქანა მტკივა. მტკივა. ვაიმე. რა უყოთე? მე ვიცი მაგის სამალი. კი, შემოგე. ესე უნდა დადგე ოღონდ. ხო. ესე იგი, რა მაინტერესებს კონკურს? ხო. ლოყა გტკივა? არა, ლოყა. ვაიმე, რა გტკივა? ლოყა გტკივა, კი, ლოყა. ის? ეს არ ტკივა, ბიჭო. და მაგაშია საქმე, მომეცი აქ, მომეცი. არა, ლოყა ტკივა, ლოყის ექიმი არის ალეკო, ალეკო! ალეკო! ეს არანორმალური მინდოდა ახლა მე კიდე. რა ახლა კონკრუზია? ჰა? რა ვიცი ბიჭო, ლოყა მტკივა, ლოყა. ლოყა მტკივა, ლოყა მტკივა, ლოყა. სიგნიდან თუ გარედან? გარედან ტკივა, გარედან. გარედან. მე ვიცი მაგის სამალი. ვიცი მაგის სამალი, ო. ვიტამინები. მოიცა ერთი მოიცა. ხელით ხო არ მოარჩა, ხელით. მოიცა ერთი ხო. ხო. გაღებირი? აჰა. ტონგურს გააღებირი. გააღე ტონგურს პირი. რა იყო ბიჭო, მოიცა, ტონგურს დაწნარდი. იცი რამდენი ვიტამინია პურში? ვიტამინები არის ბევრი პურში. აი, ნახე. ტონგურს მოდია. გეუბნები რა, სად გავიდა ეს? ტონგურს რა გჭირს? შემდეგი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამარჯობათ, დამბრძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. აბა გისმენთ. რა გჭირთ? რაშია საქმე? ძალიან დიდი პრობლემა მაქვს ექიმო. ო. გამარჯობას ვერ ვამბობ. გამარჯობას ვერ ამბობ? ეხლა ხანზე რა თქვით, გამარჯობას ვერ ვამბობ, გამარჯობა ხო თქვით? ეგ რა გამარჯობა იყო, კაცო? ისე მართალია, ეგ რა გამარჯობა იყო. ეს ექიმი რომელია? მე ვარ აქ მთავარი ექიმი. და ესენი ვინ არიან? ესენი აი ეს ვაჟბატონი გახლავთ, ჩემი მეძმა და ესა ჩემი მედბიძაშვილი, ხო? ესე იგი შეიძლება ლაპარაკი. შეიძლება აუცილებელია, აბა გისმით ხო, რა შეიძლება? ექიმო, ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვდგევარ, აი ესე იგი გამარჯობას ვერ ვამბობ და ამის გამო ხალხს უზრდელი მგონი ვარ, არა და არ ესმით რომ რაღაცა ესეთი სენი მაქვს. რას ვიტყვი? ყველაფერი გასაგებია და ნათელია კოლეგებო. ამ დაავადებას ქვია звездная болезнь. ხო. ვარსკვლავური ავადმყოფობა. აი, რა მიშველება? დაწყნარდი გენაცვალე, ჯერ ანკეტა უნდა შევავსოთ. მაშ ასე. არა, სახელი გვარი? კიმ ბესინჯერი. წლოვანება. მე ქალს ასაკს ხომ არ ეკითხებიან ექიმო? რა იყო ხუმრობა არ გესმით? რა კიმბესინჯერი და რის კიმბესინჯერი? აიღურე. ვინა კიმბესინჯერი? ია ფარულავას და შედარებით. ია ვარ ფარულავა და ჩაწერე დიდი მსხვილი ასოები. ჩაწერე? აჰა. კოლეგებო, მე მგონი ვხვდებით რომ ამ დაავადებას სხვა სიმპტომებიც ექნება და აი რამე ხომ არ შეგიმჩნევთ კიდე სხვა? სხვა? შემიმჩნევია. აი მაგალითად თქვენ ძალიან დაბალი დონე ხართ. და საერთოდ რა მინდა მე თქვენთან? მე რა მინდა თქვენთან? მოიცე, აბა სად გინდა, სად? სად მინდა? ხო. სად მინდა? გინდა იცოდეთ სად მინდა? სად გინდა, სად? მე ჰოლივუდში. ჰოლივუდში? ხო. კარგი, დაწნარდი, რა ვიცი. ჰოლივუდს ვერ შეპირდები, მაგრამ თუ მინდა რეჟისორს თხოვ და ფოცხვერია გოგოს როლს გათამაშებ. ოი, მე ახო ხედავ რა ცუდად ავა. კარგი, რა. ძიმე შემთხვევა, კოლეგებო. ბოდიში ექიმო. არა უშავს. მოდი დაუბრუნდეთ იმ თქვენ პირველ სიმპტომს, ესე იგი გამარჯვებას რო ვერ ამბობთ რა. ვერ ვამბობ. გასაგებია, მაგრამ ეხლა აი ცალ-ცალკე გისინჯიათ, აი გამარ რო თქვა ცალკე და ჯობა ცალკე. აიმე. არ გისინჯია? არ მისინჯია. აბა მოდი ეხლა მოდი გენაცვალე, აბა გამარ თქვი, გამარ. გამარ, კარგია. ეხლა თქვი ცალკე ჯობა. ჯობა. ეგ არის, ესე იგი, თქვენ აიტყვით იმასა ცალ-ცალკე, გამარ ცალკე და ჯობა ცალკე, ვირას მიხვდება ახლა ცალ-ცალკე რო ამბობ, ხო? რაღაც ჩართულია უზნელათა. ჯობა. აი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი საქმე ეგ არის ახლა. რამდენია გადასახდელი ზვიად პროფესორო? რამდენი რა ვიცი, რაც გაგეხარდება, თუმანი. თუმანი? ხო. აგერ ინებეთ. რა არის ეს? 10 ფარულავა. მე 10 ლარი გითხარი, 10 ფარულავა რა უბედურება აქვს? რა არის ბიჭო, ლარები ფარულავებთან შედარებით. რა დონია, საერთოდ ვინ ახართ, კაცო, ვინ? გამარჯობა. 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 ჰა, მე არ კიდე ვინმე? არავინ აღარა. დაამთავრე სამუშაო დღე. ზვიადი პროფესორო, ა? დავამთავრე, ხო, დავამთავრე. მერე მოღუნე ფული, ბევრი გავაკეთე? რა ფული მოღუნე ბიჭო, ვერ ხედავ, აი, დაღმაო ის სამუშაო ყოფილა სულთანი, ძმაო კაპიკი ვერ ვიშოვე რა. ექიმო. ჰა? ექიმო, თქვენ რო წამალი გამომიწერეთ. რა წამალი? მიბზანდა დაიძინეო. მიშველა. მიშველა აღარ მეძინება, აი, უნარობის ფული, მადლობა ექიმო, მადლობა. Stop! ვაიმე! ჟვიპინი. არა, რა ჟვიპინი? აბა რა. სიბლიკი. სიბლიკი, მართლა. სიბლიკი ეგ არის. რა გინდა ძმა, ყველაფერი ფიგზია. აი, რა სიბლიკი. რა არისო რა? ფუ, ბოდიში. რა არისო რა? აი, უკვე ალი გაკურიო. კიდე. აი, всё. დავაი, დავი, ერთი.